ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის საქართველოს ორგანული კანონის 16 მუხლის მეორე პუნქტის ე ქვეპუნქტისა და 71 მუხლის პირველი პუნქტის საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის საქართველოს კანონის 25 მუხლისა და 151 მუხლის მე-11 ნაწილის ნორმატიული აქტების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის მე-20 მუხლის და 25 მუხლის პირველი პუნქტის ბე ქვეპუნქტის საფუძველზე ასევე სივრცის დაგეგმარებისა და ქალაქშემოგვიტი გეგმების შემუშავების წესის შესახებ საქართველოს თავრობის 2019 წლის 3 ივნისის ნომერ 260 და ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების ძირითადი დებულებების შესახებ საქართველოს თავრობის 2019 წლის 3 ივნისის ნომერ 261 დადგენილების შესაბამისად თვითმმართველი ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულო ადგილს. მუხლი პირველი. თვითმმართველი ქალაქის ფოთის საკრებულოს 2019 წლის 9 დეკემბრის ნომერ 23-38 განკარგულებით დამტკიცებული იქნა თვითმმართველი ქალაქის ფოთის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა. საქართველოს მთავრობის 2019 წლის 3 ივნისის ნომერ 261 დადგენილების 21 მუხლის პირველი პუნქტის ბ ქვეპუნქტის შესაბამისად ამ დადგენილების მიღებამდე კერძო საკუთრებაში არსებული სამშენებლოდ შეზღუდული არასამშენებლო მიწის ნაკვეთების სამშენებლოდ განვითარება განხორციელდეს მიწის ნაკვეთის პერიმეტრის 50 მეტრიან რადიუსში მდებარე ტერიტორიის კვლევის ფიზიკური და დოკუმენტური საფუძველზე მიღებული არსებული მდგომარეობის შესაბამისად საჯარო და კერძო ინტერესების დაცვით. მუხლი მესამე. ისეთ შემთხვევაში, როცა არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე შეუძლებელია კერძო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების სამშენებლოდ განვითარება დადგენილების მეორე მუხლის შესაბამისად. შესაძლებელია განხორციელდეს მიწის ნაკვეთის ადგილ მონაცვლეობა ან კონფიგურაციის ცვლილება მოქმედი კანონმდებლობით დადგენილი წესით. მუხლი მეოთხე. ძალადაკარგულად გამოცხადდეს თვითმმართველი ქალაქი ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2019 წლის 9 დეკემბრის ნომერ 23-38 განკარგულება თვითმმართველი ქალაქი ფოთის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის დამტკიცების შესახებ. მუხლი მეხუთე დადგენილება მოქმედებს გამოქვეყნებისთანავე. ზონების შეცვლა მოხდება უკვე კონკრეტულად ჩვენ როგორც მოგმართავს ჩვენ ეს კერძო მესაკუთრეები. ეს არის ამ დადგენილებამდე, ესე იგი ამ ხო მაგრამ მომართულია რა? მომართულია. ხო აქ მომართული. კი, რამოდენიმეს მომართული აქვს, მაგრამ ყველას არა, რა თქმა უნდა. მაგრამ ზოგი შეიძლება ელოდება, იმიტომ რომ ფოთის საგარეკალაკია და ეს შეიძლება საქმის ფულში წარიათ. შეიძლება მოლოდინში წარიათ. სამი განცხადება ჩვენ გვქონდა, სადაც ჩვენ მოგმართეს, რომ მათი უფლებები ილახებოდა და ასე შემდეგ ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს პასუხი, იმიტომ რომ დამტკიცებული გენგედმა ჰქონდა ასეთი. რაც შეეხება მეორე და მესამე მუხლს, აქ ერთიან ჭრილში არის განხილული ყველა ის პრობლემა, რომელიც ამ გენგეგმასთან დაკავშირებით შეიძლება კერძო მესაკუთრეებს შეექმნა და სამსახურს უნდა რომ ესე ვთქვათ უფლებამოსილება ჰქონდეს 50 მეტრიან რადიუსში მდებარე ტერიტორიის კვლევის საფუძველზე აი ეს შეზღუდვები მოიხსნას აღნიშნულ მესაკუთრეებს. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა კერძო მესაკუთრეების ინტერესები იყოს გათვალისწინებული, ეს ჩვენი უფლებამოსილება, ჩვენი ვალდებულება, თუმცა საჭიროებს ინდივიდუალურ განხილვას. ამიტომ ჩვენ მხარს უჭერთ წარმოდგენილ პროექტს მეორე და მესამე მუხლის არ გათვალისწინებით, ამოღებით და ნუ წინადებით ვართ სამსახურთან მიმართებაში, რომ ყველა ის საკითხი, რომელიც თქვენთვის არის ცნობილი უსამართლოდ უქმნის პრობლემას კერძო მესაკუთრეებს, ერთიან ნუსხაში მოაქციოთ ინდივიდუალური მიდგომით, მაგრამ ერთიან ნუსხაში მოგვაწოდოთ საკრებულოს და შემდეგ ჩვენ განვიხილავთ თითოეულ მაგას ცალ-ცალკე. გენგეგმას შეიძლება სხვა პრობლემებიც ჰქონდეს, რაც შესაძლოა შეცვლას საჭიროებს თქვენი შეხედულებით და შეიძლება ჩვენი შეხედულებითაც. მსგავსი, ასე ვთქვათ, ერთიან ჭრილში განვიხილოთ მთელი გენგეგმა
თუ სამე ზონური ცვლილებებია საჭირო, გადმოგზავნოთ და ნუ შემდეგ რა თქმა უნდა შეიძლება გიყურებთ. დავით, მართლა, რო არ გინდა რომ ამ მუხლებით რაღაც მომავალში სამსახურს დარჩეს დიდი სივრცე ვარიაციებისთვის. რა ვხედავთ გარკვეულ სახეს? რასაც ახლა საგრებულო გთავაზობს, არ ვიცი რამდენად ეს შესაძლებელი იქნება ერთიანად ამათი განხილვა და ერთიანად ამათი ცვლილება, როდესაც უკვე ჩვენ დავამტკიცებთ გენგეგმას. თუ ეს გენგეგმა დამტკიცდა მეორე და მესამე მუხლების გარეშე, ავტომატიურად ამოქმედება ის კანონი, რომელიც გულისხმობს ზონის ცვლილებას. ეს არა პრობლემა, ზონის ცვლილება შესაძლებელია საკრებულო მეშვეობით, ეს პროცედურა დადგენილია, მაგრამ საკრებულოზე წარსადგენი დოკუმენტაცია ფასიანია და ყველა კერძო მისაკუთრებას ექნება ეს თანხა გასაღები. საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ეს თემა მინდა ამოვწურო. ხალბატონ ის ხამთა არის აქ, ხო? მია. რაჩემ მინდა დავამატო, ის არის რომ შემდეგ, ანუ ეს დადგენილებით გენერალური გეგმა დღეს რომ დამტკიცდება, შემდეგ ცვლილება და ზედმეტი განხილვები ახალ კანონთან შესაბამისი უნდა იყოს. ანუ იმ სიის განხილვა უკვე კანონის დარღვევა იქნება. ჩვენ უნდა მოქალაქეებს მოვთხოვოთ ყველა ის დოკუმენტი, რაც კოდექსით გათვალისწინებული იქნება. ისიც გასაგებია, რომ ხარშთან დაკავშირებული არის ეს, რასაც ამბობდა, ხარჯი შეიძლება მეტი აღმოჩნდეს ვიდრე ამ შემთხვევაში იქნებოდა, მაგრამ ნუ სამწუხარო ნუ საგებიერო ასე ხდება, არსებობს რაღაცას ვაკეთებ, ხარჯიც არის იქა და ამიტომ ჩვენ საგრებულო ისვის ვართ რომ მაქსიმალურად შევუწყოთ მოსახლეობას ხელი, მაგრამ ამ შემთხვევაში ასე ხა დაუმატებდი თქვენ მიერ წარმოდგენილ პროექტში მეორე მუხლში, მესამე მუხლში თქვენ გვესაუბრებით რომ ანუ ის შეზღუდვები რომელიც შენელობასთან დაკავშირებით ექნებათ გენგეგმით მოქალაქეებს 50 მეტრიანი რადიუსის შესწავლით მოხდეს ამ შეზღუდვის გაუქმება. ანუ 50 მეტრიანი რადიუსში თუ არ არის გასვლა შეზღუდვები, მაშინ ამ მესაკუთრესაც არ უნდა ქონდეს შეზღუდვა და აქ ხედავთ საფრთხეს, ახლა აღარ გამოგზელებ რა საფრთხეს ხედავთ აქ. სამართლებრივადაც სწორი როვიყოთ და აქ დავტოვოთ საფრთხეები, სხვადასხვა რისკები, ამიტომ საკრებულოს მიზანშეწონილი მიაშია რომ დადგენილებას ეყარო სკენჯი მეორე და მესამე მუხლის ქალაქ შენებობითი დოკუმენტები ეხლა უკვე კოდექსის შესაბამისად რომცა მტკიცდება, კერძო მესაკუთრის ინტერესი რა თქმა უნდა იყოს გათვალისწინებული ამ დადგენილებით, ისევე როგორც ამას კონსტიტუცია გვეუბნება. და თუ დაირღვევა ეს კონსტიტუციური მოქალაქის კონსტიტუციური უფლება, ეს რა თქვენი გადასაწყვეტია? თუ დაიყვება ეს დარღვეულია, ესე იგი უკვე 2013 წელს მიღებული გაკაგულების საფუძველზე. თუ რამე დაიყვება? ხო, უკვე 2013 წელს მიღებული გაკაგულების საფუძველზეა დარღვეული და არა იმით ჩვენ აქ უბრალოდ ამას დადგენილება ვაქვს. ეხლა ისე რომ გამოყოსო ჩვენ ახალ რამე შეზღუდვებს ვაწესებთ, ეს აქ არამე შეზღუდვებს ჩვენ არ ვაწესებთ. ჩვენ გაკაგულებას ვაქცევთ დადგენილებად და არა არსებით ცვლილებები შეგვაქვს, რომელიც არანაირ დამატებით შეზღუდვას ამ კერძო მესაკუთრეებს ანუ წესებს.